ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ურადღება, ურადღება. ლაპარაკობს თბილისი. დღეს 1965 წლის 26 თებერვალია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. საბჭოთა მთავრობა აქვეყნებს განცხადებას, რომელშიც ნათქვამია, რომ ბოლო დღეებში მოვიდა ცნობები, რომ ამერიკის შეერთებული შტატების შეერაღებულმა ძალებმა სერიოზული პროვოკაციები მოახდინა ვიეტნამის დემოკრატიული რესპუბლიკის წინააღმდეგ. ამერიკულმა რეაქტიულმა თვითმფრინავებმა, რომლებსაც ბაზა აქვთ ამერიკის მეშვიდე ფლოტის ავიამზიდებზე, რამდენჯერმე დაბომბეს ქალაქი დონგჰოი. არის ნგრევა და მსხვერპლი. საბჭოთა ხალხი აღშფოთებულია და გადაჭრით გმობს ამერიკის შეერთებული შტატების ყაჩაღურ თავდასხმებს ვიეტნამის დემოკრატიული რესპუბლიკის დასახლებულ პუნქტებზე. ამერიკის შეერთებული შტატების ასეთი მოქმედებების გამო საბჭოთა კავშირი იძულებული იქნება თავის მოკავშირეებთან და მეგობრებთან ერთად მიიღოს შემდგომი ღონისძიებები ვიეტნამის დემოკრატიული რესპუბლიკის თავდაცვის უნარიანობის განსამტკიცებლად. თბილისის ზღვის ჩრდილოეთით ყაენის მთად წოდებულ ბორცვზე შენდება თბილისის ახალი უბანი. მშენებლები მას ელმოველ მშენებელი ხალხნის უბანს უწოდებენ, ხალხი კი ზღვის უბანს. ამჟამად აგაშენებულია ათობით მრავალსართულიანი 72 ბინიანი სახლი. უბანს აშენებს ამიერკავკასიის სატრანსპორტო მშენებლობის ტრესტი. მშენებლები განსაკუთრებით ამაყობენ, რომ სწორედ აქ შენდება თბილისში პირველი საცხოვრებელი სახლი ხიმინჯებზე. აშენებულ სახლებში უკვე შესახვდა ახალმოსახლეთა ასობით ოჯახი. უკანასკნელ ხანებში ბევრი ტექნოლოგიური სიახლე დაინერგა თბილისის რძის კომბინატში. მათ შორის აღსანიშნავია ახლახანს დამონტაჟებული ჩეხოსლოვაკიის სოციალისტური რესპუბლიკიდან მიღებული რძის ჩამოსხმის ნაკადური ხაზი. ახალმა დანადგარმა გამოცდის დროს გამოამჟღავნა მაღალი ტექნიკური თვისებები. რამდენიმე დღის წინ ნაკადური ხაზი საექსპლუატაციოდ გადაეცა. მისი წარმადობა საათში 5000 ბოთლია. იგი ასევე ასხამს მაწონს და აცედოფილს, ანუ ტკბილ მაწონს. ახალციხეში ამუშავდა თხევადი გაზის ჩამომსხმელი მთავარი ბაზა, რომელიც ყოველწლიურად 1500 ტონა თხევად გაზს მიაწვის ახალციხის, ახალქალაქის, ბორჯომისა და ბოგდანოვკის რაიონების მშრომელებს. ამ სიახლესთან დაკავშირებით ზემოთ აღნიშნული რაიონების მშრომელების ოჯახებში მიმდინარე წელს დამატებით 2000-ზე მეტი გაზ ქურა დაიდგმება. საკავშირო ეკრანისთვის მიღებულია ახალი ქართული მხატვრული ფილმი „ზღვის შვილები“. სცენარის ავტორები გიორგი ხუხაშვილი და კონსტანტინე პიპინაშვილი, დამდგმელი რეჟისორი კონსტანტინე პიპინაშვილი. დამდგმელი რეჟისორისა და მთავარი როლების შემსრულებლების ირაკლი უჩანეიშვილისა და ოთარ გობერიძის მაღალოსტატობასთან ერთად აღინიშნა კომპოზიტორ გია ღანჩელის შთამბეჭდავი მუსიკა და ოპერატორ გიორგი ჭელიძის ნამუშევარი. გადმოიცემოდა 1965 წლის 26 თებერვლის უკანასკნელი ცნობები.